İnşallah devlet kontuyan. İnşallah devlet ya kapatırım. Ადამიანს რომ მოენდომებინა იქიდან გაქცევა, არ ვიცი რამდენად იმ ორ სამ წუთში რამდენად მოახერხებდა გასვლას, იმიტომ რომ როგორც კი ისინი დაიძრნენ, დავინახე რომ პარლამენტის მეორე გვერდითა ქუჩიდან უკვე ჩამოვიდა სპეცრაზმი, იქიდან დაიწყო ბრაფნი, ქაშუეთიდან დაიძრა სპეცრაზმი, დაიძრა რუსთაველის გვერდითა ქუჩიდან და ყველა მხრიდან დაიწყო სპეცრაზმი წამოსვლა. ვიდეოკამერით ვიღებდი ყველაფერს, ანუ ეს წყლის ჭავლი როგორ ესმოდა ხალხს, ეს როგორ გარბოდნენ და უცებ და ვიხელ ნელ-ნელა თავისუფლების მოედნის ხენ და კოტე. და ამ დროს მოდის რეზინის ტყვიები, გრძნობთ რომ ფეხებზე ხვდება ეს რეზინის ტყვიები და ავიფარე სახეზე ქურთუკი და თან ვიღებ ამ ყველაფერს და უცებ თავისუფლების მეტრო თავისუფლებამდე რომ მოვედით, შევეჩეხეთ სპეცრაზმს, ანუ რომ მივმოვიხე და უკნიდან მოახლობული იყო სპეცრაზმი, წინიდან და გვერდიდანაც მოსულები იყვნენ უკვე და ვიყავით მომწყდეულები ალყაში და ამ დროს ეს აქციის მონაწილეები მიძრებოდნენ ამ ღობეზე და ბევრი ვერ გადადიოდა, ანუ იდგნენ უმწეოდ, ვერც მიძრებოდნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იყო რა, შეფენილი იყვნენ ამ ღობეზე და სპეცრაზმელები ესროდნენ რეზინის ტყვიებს, კიდევნენ ფეხში ხელს და აგდებდნენ ძირს, ასევე ურტყამდნენ რეზინის ხელკეტებს და ცდილობდნენ მათ ჩამოგდებას ამ ღობიდან. მე ამ ყველაფერს ვიღებდი, რა თქმა უნდა, ძირს დავარნილებიც გადავიღე და ამ დროს თან ვეკითხები კოტეს, რომ საით წავიდეთ მეთქე, იმიტომ რომ გასასვლელი არ იყო, გარშემო იყვნენ სულ სპეცრაზმელები და უცებ მოვკიდეთ ამ ჩვენს პრეს ქარდებს ხელი და მე ვაჩვენეთ ამ სპეცრაზმელებს და ყვირვართ რომ პრეს ჯერ ინგლისურად პრეს ამ დროს რო შევარდეთ ამ სპეცრაზმელებში, კოტე დავკარგე, კოტე ვერ ვიპოვე და მე აღმოჩნდი მარტო ამ სპეცრაზმელების გარემოცვაში და უცებ ეს ყვირვა რომ ვარ ჟურნალისტი, ვარ პრესის წარმომადგენელი, მაგრამ არაფერმა არ გაჭარა, ვაჩვენებ თავდაცვის სამინისტროს აკრედიტაციას, რომელიც მქონდა აღლუმის გასაშუქებლად აღებული. ვეუბნები, რომ თავდაცვის სამინისტროს აკრედიტაციაც მაქვს, მაგრამ შედეგი ამას არ ქონდა, მიდით დაარტყით მაგას. პირველი ეს სიტყვები რაც გავიგე და პირველი ხელკეტი მომხვდა თავში, რეზინის ხელკეტი. ამ დროს სახეზე ავიფარე ხელები და დამიწყეს დარტყმა, ჯერ ფეხებში მიერტყამდნენ, მერე მხრებზე და ამ დროს დავარდი ძირს. ამ დროს დავარდი ძირს და რამდენიმე სპეცრაზმელმა შემოვარდა ალყა და მიირტყამდნენ ზემოდან, ძირითადად ბეჭებზე და ფეხებზე მიირტყამდნენ, თავში მოხვდა 1-2-3 ჯოხი. ამ დროს ეს კამერა ჩართული მაქვს და თან ყვირვა რომ ვარ ჟურნალისტი, ანუ მცემთ გამიშვით, გამატარეთ და არ მოვალახ საერთოდ და უცებ პოლიციელი მოვიდა, რომელმაც გაყარა ეს სპეცრაზმელები და უთხრა უცემთ ჟურნალისტია, თავი გაანებეთ და მომცლიდნენ ეს სპეცრაზმელები განებს და ამ პოლიციელმა წამოყანა დავინახე რომ ამ სპეცრაზმელმა, ვისაც ეს კამერა ეკავა ხელში, ხის ძირში დააგდო ეს ვიდეოკამერა და მე ცადე ხელი წავეპოტინე რომ იქნებ ავიღო და გადავარჩინო კადრები მეთქი და ამ დროს ხელში მომხვდა ერთი რეზინის ხელკეტი და მითხო დროზე მოცილდი აქედან რომ გავდიოდი უკნიდან მირტყამდნენ ხან ჯოხი, წიხლი და თან გინებაც იყო და ასე გავაღწი ამ რტყმევარტყმევით მერიოტამდე. ეს გრძელდება დაახლოებით წუთი, წუთნახევარი და ყისიერად იწყება სროლა ჩვენი მიმართულებით. ალბათ ვეგონეთ აქციის მონაწილეები, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ ეგრევე ყვირილი, სანამ ამის დრო ქონდა, რომ ჟურნალისტები ვიყავით და ბეჯებსის აწევა, ასე თქვა ზევით, რამდენიმე მოახერხა ეს, მაგრამ მე მივხვდი რომ უბრალოდ აზრი არ ქონდა ამ დრო, გვესროდნენ და მოვქუსლეთ. ხედავთ რომ ისინიც მოგდებენ. თაბუკაშვილზე შეუხვიეთ. რაც კი ძალა და აღონე გოქას თქვა, გავრბივართ პირველი შესახვევი, ჩავრბივართ რაღაც კიბეზე, ასევე პატარა ქუჩიდან, ხედავ რომ უკვე აზრი არ აქვს. კიმიურბივარ, მაგრამ ხედავ რომ უკვე ძალიან ახლოს არის და პირველი ვერ დარტყმას მაშინ ვზნობ რა. ძალიან ძლიერი დარტყმა თავის არეში უკან. არ დავარნილოვარ, მოვიხედე და ვეუბნები ყირივარ რომ მეთქი ჟურნალისტი ვარ და ნუ ცემ რატო აკეთებ ამას? წევ ჩემს ბარჯს ზევიდან და ჟურნალისტი ვარ, ხო ხედავ ჟურნალისტი ვარ მეთქი. შე ბურჯანაძის მონავ შენი დედა მიდის გინება, გრძელდება დარტყმა, ამ დროს უკვე იმდენი მოახერხა რომ ეს
ხელკეთით რომ არტყამს, ფეხი წამომდო და წამაქცია რა და მერე თქვა ესეთ, იმით რომ გადაბრუნდი და ის ხელბროკილი უნდა დაეტო. აგრძელებს დარტყმას, მე გავყვირი რომ ჟურნალისტი ვარ, ბეჭსაც ხედავს, მოდის მეორე. Ну, მე მეორემ შემოგვისრო და მეორემაც 1-2 მითავაზა, მაგრამ ნუ ის მივხვდა, რომ ეს პირველი ძალიან ეგზალტირებული იყო და თქვა, რომ უკლავო რა, ხო ხედავ რომ კლავო ადამიანს და გაჩერდიო ბიჭო. ესეთი სიტყვებით. Ну, გაჩერდნენ რაღაც პერიოდი, ამ გამადეს ეს ერჯერადი რაღაც პლასმასისგან როავთ რაღაცა ერჯერადი ხელბორკილი, ამაყენეს და უკვე დაინტერესდნენ საიდან ვიყავი, რადგან წყვიროდი ბოლო ხმას რომ ჟურნალისტი ვიყავი, დაინტერესდნენ საიდან ვიყავი და წავაკითხე სააგენტო ინტერპრეს ნიუსი. Ну, азазе вермодиан, ро ра არის ეს. Мере, ну, ერთი холдинги რადგანაც არის, იქნება მიხვდნენ მეთქი და მეუბნები, გაზეთი კვირის პალიტრა გაგიგია? კი, მეუბნებია. იქავარ მეთქი, მეც ერთ შენობაში ვარ და ერთი ну, ამან არ გაჭრა, პირველივე ბაჯი ამხსნა, პირველივე, ვინც ძალიან გამორჩეოდა აგრესიით და გინებით, გადააგდო სადღაც ეს ჩემი ჟურნალისტობის დამადასტურებელი საფუთი. ამ დროს უკვე ხედავ, რომ ანი და თენგოც არიან დაკავებულები, ისინიც მოყავთ ბორკლდადებულები და ვხედავრო თენგოსაც მოხვდა თავში. Ну, ანი კივის ამ დროს ბოლო ხმაზე, მეთქი ისინი ჟურნალისტები არიან, მეთქი თავი გაანებეთ, მეთქი და საერთოდ რატო აკეთებთ მეთქი ამას? ხო ხედავთ რომ ჟურნალისტები ვართ მეთქი და შენი დედაცო ეხლა მოგინდაო ჟურნალისტობა კარგად ხო იღებო ნინოსგან ფულსო ბურჯანაძეს გულისყოფდნენ ალბათ და ბურჯანაძეს მონა ეს ტექსტები. ავედი თაბუკაშვილზე. ხედავ უკვე სხვა დაკავებულებიც მოყავთ, თაბუკაშვილის ქუჩაზე რო არის ახალ აღშენებული პოლიცია, ეგ დაყვარეს ყველა ერთად, ქვაფენილზე. შემდეგ უკვე გადაგვიყვანეს, ქვევი ჩაგვიყვანეს და ჩავხსვეს სამართლო ტაქსში და მერე აღმოჩნდა, რომ დიღმის სამართლოში მივდიოდით. აქ ესეთი შეურაცხყოფა წავიდა, როცა გაიგეს, რომ მე ვიყავი ზუგდიდელი, თქვა წარმოშობით, რას მოეთრეოდი შენი დედა, დარჩენილიყავი შენს კალექსში და ეგ ემუშავა. Ну, ама ცოტა არის ხო, აბსოლუტურად ის შოკირებული გამარებაში ვიყავი, მაგრამ რაღაცა ღიმილის მაგვარი დაიხატა ჩემს სახეზე. ამაზე ხო საერთოდ გაღიზიანდეთ, მაგრამ ხე რატომღაც ხე არც ხალკეთი დაურთხამდა, არც თქვათ სხვა საშუალებით მომაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. ერთმა გითხრა, რომ დღესო, აი ვაზელინის გარეშე გიხმართო ყველასო. ხო, ამასობაში იქ უკვე გამოჩნდა პირველი კეთილგანწყობილი ადამიანი, ჩემ და გასაოცრად და ჩემ და გასაკვირად. და მომას თქვა რომ ბიჭებო დაწყნადით, თქვენ თუ მართლა ჟურნალისტები ხართ, მაშინ არ მოგეკცევიან სუდად და გაგიშვებენ, უბრალოდ შეიძლება ჯარიმა გადაგახთავინო და გაგიშვებენ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემს აზრით, ეს იყო ის, რომ სპეცნაზმა მიუხედავთ იმისა, რომ ყოველ ჩვენთაგანს მე ჟურნალისტებს გულისხმობ, ქონდა რაიმე ნიშანი იმისი, რომ არის ჟურნალისტი და ამის გარჩევა შეიძლება საკმაოდ დიდი ტერიტორიიდან. ეს იყო აკრედიტაციის ბარათები, ეს იყო კამერები, ეს იყო ფოტოაპარატები. მიუხედავად ამისა, სპეცნაზმა მიიტანა იერიში ჩვენზე. მე მესროლეს 4 ჯერ, ერთხელ მესროლეს ზურგში, შემდგომ ეს სპეცნაზი უკვე გვიახლოვდებოდა და ორი გასროლა მოხდა ჩემს ფერზე, ზედიზედ და როდესაც უკვე შემოტრიალდი და ცალხელში კამერა მეკავა ხოლმე მეორეში ბარათი, მივტრიალდი და ყვიროდი თავიდან, რა თქმა უნდა, ქართულად. უყვიროდი მეუბნეოდი რომ ჩვენ ვარ ჟურნალისტები და მაგის მერე ასევე მოხდა მეოთხე გასროლა ჩემი მართულები, თუმცა სპეცნაზელი ნიღაბში, ეს იყო საშუალო ტანის ადამიანი, რომელიც იყო შავ ფორმაში ჩაცმული, მან განახორციელა მეოთხე გასროლა ჩემი მართულებით. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც სპეცნაზი ასე სასტიკად გაუსწორდა ჟურნალისტებს. ისინი მშვენივრად ხედავდნენ, რომ ჩემს კოლეგებს ჰქონდათ წარწერები პრეს და მიუხედავად მაგისა, მაინც ესროდნენ, მაინც უყურებდნენ, მაინც იღერებდნენ მათკენ ხელკეტებს და ცდილობდნენ, რომ მაქსიმალურად, ნუ, ხელი შეეშალათ ან საერთო წაერთმიათ გადამღები ტექნიკა. გარბოდა თავისუფლების მოედნისკენ, რომელიც როგორც გვიმტკიცებენ, იყო ერთადერთი გასასვლელი გზა. მათ გადაუღობეს სპეცრაზმელებმა ეს გზა და უთხრეს, რომ დაწექით, დაიჩოქეთ. ჩემთან ერთად იყო რამდენიმე ათეული, როგორც მახსოვს, უფრო ბევრი ხალი იყო, ვიდრე მამაკაცი.
მათან ერთად მეც მომიწია, ასე ვთქვა, თავის ჩაწევა, ბოლო ჩაჩოქება და ასვალზე ჯდომა. როდესაც ვცდილობდი ამეხსნა, რომ ვიყავი ჟურნალისტი, ვითხოვდი, რომ ვაჩვენებდი ჩემს ჟილეთს, სადაც მე წერა პრესა, ტევე და მქონდა შესაბამისი ბაჯი, ამან არ გაჭრა და უფრო მეტიც, ეს რაც მერმა მომიღერა ეს ხელკეტი და მე თქვა, უღარ ჟურნალისტი იყავი, მან თუ არ გინდა რომ მოგხვდეს. Ну, როდესაც ამას მოყვა ჩვენთან ერთ-ერთი ბალონი, ეგრეთ წოდებული ბალონის აფეთქება, ჩავხარე თავი და ჩემი თავის ჩახვრას მოყვა ძალიან ძიმე დარტყმა ზურგში. ამის მერე ისევ ერთ-ერთმა სპეცრაზმელმა მიშველა და იმის გამო რომ ვიყავი ჟურნალისტი, აქედან გამომიყვანა, სხვასაც მოუწოდა რომ ვიყავი ჟურნალისტი და უთხრა რომ არ დაერტყა, ამ დროს მოდიოდა ვიღაც ხელკეტით ჩემსკენ. ამის მერე გავედი თავისუფლების მეტროს გავწდი და სანამ გავედი ქორთიარდ მერიოთან, მანამდე შევხვდი დაბლა დაყრილ ძალიან ბევრ ადამიანს. ზაც მაშინ ვერ გეტყვით, ისინი ცოცხლები იყვნენ, კუთრები იყვნენ, უბრალოდ არტო კავდნენ, არავინ არ მოძრაობდა, იყო ძალიან ბევრი სისხლის გუბე. შემდეგ გავედი ქორთიარდ მერიოთან, სადაც ძალიან ბევრი სპეცრაზმელი იყო. იქიდან მე ჩაოლებრივი სამოქალაქო ადამიანი გაქცეული და იქიდან გასული არ დამინახავს. რასაც ხედავდი, მხოლოდ გამოყავდათ დაკავებული ადამიანები. ნაწილი მიყავდათ იქვე მობილიზირებულ ყვითელ ავტობუსში, ხოლო ნაწილი ჩამწკრივეს ქორთიარდ მერიოთთან, როგორც პატიმრები. ერთ-ერთი მოვიდა, რაც ღრიალი თხმამაღლა, ვინახარ გოგო რა გინდა აქ, ნუ ვთქვა რომ ჟურნალისტი ვარ და უბრალოდ ვიღებ ამ ყველაფერს. ვინახარ მაჩვენე საბუთი, ნახა ეს ჩემი ბაჯი და რაც ძალდაღონა ქონდა ჩამომგლიჯა ეს, ნუ ამას მოყვა გინება, ლანძღვა. და ბოლოს ესე მკითხა ირონიულად, გინდა კამერა წაგართვა და მე ვთქვა, ნუ არ მინდა. ცადე რომ შემეწყვიტა გადაღება და მაინც რაკი აგრესიულად იყვნენ, გავცლოდი ქაურობასაც და სხვა ადგილას გადავსულიყავი, მაგრამ ამ დროს მომვარდა მკლავში და ეხლა მომეციე კამერა, მე ამას ვეწინააღმდეგები არ მოგცემ, თუ კიდე მეორე გამოვარდა, მეორეც მეჯაჯგურებოდა და ამ დროს ვიგრძენი რომ ვიღაც ძალიან მაღალი მომადგა უკან, კლავი მომიჭირა ყელში, ვეღარ ვცნოთ ქავ გონებას კარგავ, რაღაც მებინდება და უკვე ძალა დამეკარგა ხელში და ინსტინქტურად გაუშვი კამერას ხელი. ამ კამერა, ამ ფლიპ კამერით, რომელიც წამართვეს, გადაღებული მქონდა თავისუფლების მოედნის ტერიტორია. ეს იყო პერიოდის წინ ძალიან გრძელ რიგად ჩამწკრივებული აქციის მონაწილეები, რომელთა უმეტესობა ფეხზეც ვერ იდგა, იხრებოდნენ და ვიც გაბედავდა და მუხლს მოხრიდა, იმას ურტყავდნენ, რომ ადექი, ნუ იხრები და ადექი ფეხზე და თავი ჩაღუნე და ეს რამდენიმე ათეული ადამიანი იყო რიგში, თავჩაღუნული, ურყავდნენ ფეხებში. მოგეთ ეს ყველაფერი მქონდა გადაღებული და დავკარგე. სიბნელეში გაანათა აპარატმა და ეს დაინახეს და იღებს ამის, რა თქმა უნდა, როგორც ტერმინოლოგია აქვთ ხოლმე ცენზურო სიტყვებით და დამიჭირა წამართო აპარატი. აპარატი მქონდა კისერზე ჩამოკიდებული და მე ხოცებ რომ გეხოცები აპარატი დამიბრუნე და არ დამიმტრიო და არ გამიფუჭო და უკვე ნახმა მესმოდა რომ პირველი სააგენტო, პირველი ფოტორეპორტიორი ყო ალიკო შარვაძე, რომელმაც არ ვიცი, ალბათ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მე გამოსულიყავ იქიდან ცოცხალი. ალიკო ყურს რომ ნატო არა და ნუ ყველა ყვირის იქ რა პრესაა და გაუშვით და იღებს ამის დედა ცეტყობა დაინახა რომ ვიღებდი და წამართვა ეს ხელიდან ტელეფონი წამართვა თან როგორ წამართვა, არც მინდა რომ გაუშვა, ვეუბნები რომ არ დამარტყა პატარა ბავშვი მყავს და რაღაც და ამაში ზუსტად აი ამომცხო ეს მოღნული მუხლი ორჯერ. აი ტელეფონის წარფევასთან ერთად ყველაზე მეტად რაც სამარცხვინო ამ იმაში და რაც მართლა არ ვიცი ძალიან მაწუხებს და ჩემთვის შეურაცხყოფელია რომ ბეჭედი ამაძრო ხელიდან და არ ვიცი ეს ყო იმდენად შოკის მომგვრელო ვერ არ ვიცი რამდენი ხანი გრძელდებოდა არ ვიცი მე უბრალოდ ვიცი რომ როდესაც გამოვედი დავინახე რომ ოპერატორს რომელიც რუსულად ლაპარაკობდა დუბინკას უტყამდნენ ფეხებზე ე მე და შენ ახ მე და შენ უკან გავდები ვარ ხოდა ჩვენ ისე კარგა მოგდად გავქცეულო ეს წინ აი ბექა აი ბექა უკვე დაგიჭირეს შენ დაგიწყოს დარტყმა
მიუხედავად არაერთგზის მცდელობისა, თხოვნისა, გაცხადებისა, რომ ვიყავით ჟურნალისტები, პირიქით, სხვათა შორის, რაც უფრო როცა იგებდნენ, რომ ვიყავით ჟურნალისტები, იმის შემდეგ უფრო აგრესიულად გვექცეოდნენ და შეიძლება ითქვას გამიზნებით, დამიზნებით გვესწოდნენ და გამეტებით გვისტყავდნენ. Როდესაც გაიგეს, რომ ვიყავი ასაულ-დასავალი ჟურნალისტი და შესაბამისად საშვი წაიღეს, მას შემდეგ მოვიდა სამი ნიღბოსანი, ნიღბიანი და რომლები ხეს ჟურნალისტებიო, ჩვენ ვართ მეთქი ბუნებრივია უთხარი და გამეტებით გვისტყეს ხელკეტი. Შემდეგ ვაჩვენეთ აკრედიტაცია პარლამენტის პრეზიდენტის კანცელარიის, წაიღეს თვითონ გასარკვევად. დავაზუსტებთ ვინ ხარ თო და აღასის ნიღბიანი მინახავს მოსული და ბუნებრივია აღასც აკრედიტაცია. თუმცა მოვიდა მერე სხვა ნაკადი მოვიდა, რომლებმაც ისევ დაგვიშინეს ხელკეტი, ისევ გვისტყეს. როდესაც მიუახლოვდით სპეცრაზმს, ავწიეთ ჩვენი საშვები, ჟურნალისტები ვართ, თუ შეიძლება გაგვატარეთ, შეუძახეთ მათ, ვინც გინდა იყავით, მნიშვნელობა არ აქვს, იყო მათი მხრიდან პასუხი და გაიხსნა ცეცხლი ჩვენი მიმართულებით. ეს კარგად ჩანს გადაღებულ კადრებშიც. Ну, როდესაც გესწრიან რა საგრველია შენ გამორბიხარ, ჩვენც ამოვირბინეთ, ამოვედით თავისუფლების მეტროსთან. ამასობაში წამოგვეწია თავისუფლების მოედნიდან წამოსული სპეცნაზი, მათ გადაგვიჭირეს ხელკეტები. პირადად მე ვიგრძენი, როგორ დაეშვა მძიმედ ჩემს თავზე რეზინის ხელკეტი, რის შედეგადაც დავკარგე გონება, როდესაც თვალი გავახილე, ხელები მქონდა ამოგრეხილი. სურქს უკან პლასმასის რაღაც ხელბორკილ დადებული ვეგდე და თავი მქონდა, ესე ვთქვათ, გუბეში ჩაყოფილი. ვით ჩვენი საბუთები წაიღო, ვიდრე არკვევდა და იძიებდა ჩვენ ამილად ვიყავით თორა ჟურნალისტები, ამ დროის მონაკვეთში ხელფეხშეკრულები სასტიკად გვცემეს, 40-მდე ტყვია მოხდა. გარდა ამისა, ეს ყური კათხში არ ვიცი ჩანს თუ არა, მაქვს ახეული, აი აქამდე ხრტილამდე მქონდა ახეული. ხუთი ხალხის ტალღაში, ჭყლეტაში, სპეცრაზმელებს ვეხვეწებოდი, მე ჟურნალისტი ვარ მეთქი და იქნებ როგორმე გამიყვანოთ, გადამარჩინოთ მეთქი. ეს რო ვთქვი, რამდენიმე სპეცრაზმელმა მოიმარჯვა ეს გაზის სასროლი იარაღი და ალბათ 5-7 ბალონი დამეცა თავზე. გონს რომ მოვედი, ეს ბიჭი მიმართრებდა კიბეებზე, პარლამენტის კიბეებზე და კიდევ ვიღაც მეორე მამაკაცი ეშველებოდა. რამდენჯერმე მომიხდა ამისი თქმა იმ დღეს, იმ საღამ, იმ ღამეს სპეცრაზმელებისათვის, რომ მე ვარ ჟურნალისტი და მე მაინც გამიყვანეთ და გამიშვით. მაგრამ ეს არ გააკეთეს, პირიქით წიხლი ჩამარტყა ერთ-ერთმა, დაწვა, ესე მიბრძანა, მიხრიალა და მოცელილი დავეცი ძირს მიწაზე იქ, სადაც სხვა ადამიანები ეყარნენ და შემდეგ ჩემი თვალით ხედავდი, თუ როგორ სასტიკად უსწორდებოდნენ ხანში შესულ მამაკაცებსაც, ცემდნენ ხელჯოხებით გონების დაკარგვამდე, შემდეგ გაათრევდნენ ამ ჯგუფიდან, იქით ცალკე შეუკრავდნენ ხელებს, დააგდებდნენ და აი ესე სასტიკად უსწორდებოდნენ. სპეცრაზმელმა ხელი ჩამავლო და ძალისმიერად მიყავდი ეს რაღაც მიმართრებდა, ასე ვთქვათ, ოპერის უკან პოლიციის შენობისკენ. ერთ მომენტში გამიშვა და მეორე სპეცრაზმელს უთხარ, რომ შენ მოკიდეო. იმან ამ დროს სიტყვერი შეურაცხყოფა მომაკენა, ასე ვთქვათ, გამოვიდი ერთ ადგილას და ისე წამოათრეთ მევითო. შემდეგ, ნუ ისე და არ ვიცი თმაზე გაახსნა თუ რაღაც, იმ სპეცრაზმელმა, რომელსაც მოუყავდი, თმაში ჩამოვლო ამჯერად ხელი და ეს წავამართლია რა, რამდენიმე ხანი ეგრე ესე მატარებდა. შემდეგ გამიშვა და ნუ მოუახლოვდი თამაშობაში პოლიციის შენობას და იქ დამადეს ხელბორკილები. ტელეფონის სარგებლობის უფლებას არ მაძლებდნენ, არ უპასუხო და მირეკავდნენ. არ უპასუხო და შემდეგ წაგიყვანეს დიღომში სამარშრუტო ტაქსით სამართველოში. იქ მე გამომწესეს ცალკე ოთახში, სადაც ჩემს გარდა იყო კიდე 5 ქალი, ისინი იყვნენ აქციის მონაწილეები. დაკავებული ვიყავი დაახლოებით 5 საათის განმავლობაში, ზედამხედველობას გვიწევდა 5 ქალი,
დაახლოებით ხან შევოდიოდნენ, ხან გადიოდნენ პოლიციელები. Არც იქ არ მაძლევდნენ ტელეფონის სარგებლობის საშუალებას, ნუ კი მქონდა, მაგრამ არ გამორთეო მითხრას. Და შემდეგ 5 საათის დაახლოებით 5 საათის შემდეგ შემოვიდა იმ ოთახში ორი პოლიციელი კაცები და გვითხრეს თქვენი ტელეფონები დააწყოთო, თუ არ დააწყოთ მაინც გაგჩხრიკავთო, დამატოვებინეს ტელეფონები და გაგაცილებენ და გამოგაცილეს მართლაც. Ეს კარტა ჩამომაკიდი გონკანა და კამერა აღარა. აჰა, ინტერნეტი მე. ოი, ფუტანი მე რო გაუშვა, ბიჭო მოკელავეთ, მე რე შენ ახალგაზრდა ვიყავი. შუა ქუჩაზე სავალნაწილზე, მანქანების სავალნაწილზე იდგა ერთი ახალგაზრდა რა, უფრო ხისკენ რა, ასე მოფარებულში. Да чумати гებდა რა ეს ძალიან ის პროფესიულად ასე ვთქვით რა საწვიმარი ეცვა ტევ წერა ყვითელი საწვიმარი იყო ერთ-ერთმა მაინც დაგვლანდა რა და აბა ვინახართ ვინახართ და წამოვიდი ამ ახალგაზრდისკენ რა და დაუწყო რაღაც კამერა რაღაც საბუთი მაჩვენე ის მაჩვენე ეს მაჩვენე და ამ დროს გადავიღე და წამოვიდა ერთ-ერთი აბა რომელი ხარ და დედის გინებით და ისა და მე კი პრესა და მივაწუდე ჩემი ისა რა და სამ ეს კითხულობს არ ვიცი საიდან გაჩნდა ახალგაზრდა შენი პრესაო და დამიშვეს ხელჯოხი მე კი მოიტა საბუთი მე ვდივარ ორჩა გათავდა შენ წავედი და გავბრუნდი მე ზუში მოხვდა ერთი რამოდენიმეჯერ და მე წიხლები საჯდოს უკანაც ეს იყო რა, ნუ მე აღარც მიცდია ეგზევით ასულა რა. ის ბიჭი ტექნიკიანა წაიყვანეს. თავის ყველაფერიანა წაიყვანეს. ხა ხელ ჯერო გაუშინჯავდა კამერას, საბუთს, კამერას, ყველაფერს. მე ჩაავლო ხელი და წაიყვანა ზევით. სა წაიყვანა რა. მე ვიღებდი როგორც რებოდნენ აი რკენის მესრებზე ადამიანები გავრცელდა ეს კადრები პრინციპში მე როგორ არ მისცეს მათ საშუალება რომ გადამძრვალიყვნენ ამრკინის მესერზე და ეს ადამიანები ისე უკან წამოვიდნენ მე ვიღებდი სკოლის წინ როგორ დაუშინეს ადამიანებს ნუ მეც მათ შორის ვიყავი რეზინის ტყუები საკმაოდ სიმაღლეზე და ეს ადამიანები ჩაიჩოქნენ ამ სკოლასთან და ცდილობდნენ რომ ესე დაეცვა თავი მეც მათ შორის მე ანუ ძალიან არეული სიტუაცია იყო მეც ვეხვეწებოდი იღბიან სპეცნაზებს რომ საით წავიდე და უცებ აი აქ მომხვდა რაღაც ძალიან ძლიერი ტკივილი ვიგრძენი წინიდან უკნიდან ამ ყველგან სპეცნაზელი იყო ან ჩემთვის ართული იყო და ეხაც მე არ შემიძლია იმის გარკვევა საიდან მომხვდა აქ უბრალოდ ხმა შემომესმენ და უკანოცა გავეხედე რაღაც 2 მეტრის მანძილზე დავარდა ჩემი კამერა რომელსაც ასევე ეცა ერთ-ერთი სპეცნაზელი აიღო და ვხედავდი შორიდან რომ ეს რეკ წითლად ისევ ანათებდა ანუ კამერა ისევ იწერდა და ნუ მე დავიწყე ყურილი რომ ვარ ჟურნალისტი და ამებრუნეთ კამერა ვაჩვენებდი ჩემი ჟურნალისტის მოწმობას და ასე შემდეგ რასაც მოყვა ხო პირველად მართლა შედეგი დახედა კამერას კამერა დამიბრუნა თუმცა შეხედა რომ უკვე აღარ არჩევდა გამოსახულებას და ამის მერეც ანუ მე კი ისევ გაუშვეს მხრჩოლავი გაზი აი ჩემს წინ აფეთქდა ამის მერე კიდევ და მე ძალიან ცუდად გავხდი გაღწევის მცდელობაში რუსთაველის გამზე დავინახე ადამიანი დაგდებული მომეჩვენა რომ ეს იყო მკვდარი რომელიც იყო წელზე მოთ შიშველი და პირქვე ჩამხობილი და რომელსაც ასევე უყურებდა სპეცნაზი შეშინებული ათვალიერდა და ეფეხით ესე სინჯა რომ ეს იყო თუ არა ცოცხალი და დავინახე რომ სპეცნაზსაც ძალიან შეშინებული სახე ჰქონდა მე კამერა ისე მქონდა მიშვერილი არ ვიცოდი ცხადია ეს იღებდა თუ არა იმიტომ რომ როგორც ვთქვი დაზიანდა კამერა მგონი და არ ვიყავი დარწმუნებული თუმცა ხმებს მაინც იწერდა და ამის მერე მახსოვს რომ როცა აღმოაჩინა სპეცნაზმა მეც იგივეს უყურებდი რასაც თვითონ ნუ გამოეკანა ჩემსკენ და მე გავრბოდი ეს იყო ინსტინქტურად ისევ თავისუფლების მოედნისკენ. კამერა მეკავა ანუ იქ მართლა აზრად არ მომსვლია რომ რაც ამაქვს ეს მასალა რაღაც ჩანთაში ჩამედო, კამერა იყო გახსნილი, ჩართული და მივდიოდი, როცა დაახლოებით კინოთეატრს როგორც კი გასწება ეს ბორდიურზე მივდიოდი.
და დავინახე კიდევ ერთი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, მე ვიფიქრე იმ წუთში, რომ ესეც იყო გარდაცვლილი. რაღაც დიდად გადაღება არ მიცდია მისი, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ კამერა არ მშობდა, უბრალოდ ვაკვირდებოდი, რომ ეს იყო თუ არა გარდაცვლილი. Да, ამ დროს წინ ასევე რომლებიც იყვნენ სპეცნაზლები, რომლებმაც შეამჩნიეს, რომ მე ამას ვუყურებდი და ჩათვალეს, რომ ვიღებდი, მომვარდნენ, წამგლიჯეს კამერა ხელიდან. Ну, მე აქ რაღაც ბევრი ვიო მე ვუყვიროდი, რომ დამებრუნეთ კამერა, მე ვარ ჟურნალისტი, არ გადამიღია, ამასაც ვეუბნებოდი, შეხედეთ, კამერა არის დაზიანებული. მთხოვდა, რომ ამომეღო კასეტა. მე ვუხსნიდი, რომ ეს არის ციფრული კამერა და რომ არა აქვს კასეტა და ვერ ამოვიღებდი. Ну, აი რაღაცა ამტრევდა, როცა მე ისევ დაჟინებით ვთხოვდი, ბევრი იყო და ხუთი რაღაცა ესე, რომელიც ამ კამერის და შემსრულებლის ტრიალებდა. როცა მე ისევ დაჟინებით ვთხოვდი, რომ დამებრუნეთ კამერა, ეს ზემოთ წევდი ჟურნალისტის მოწმობას, მერე უკვე უფრო აგრესიულები გახდნენ, მომვარდნენ მეც და კამერასთან ერთად დააპირეს, რომ სადღაც წავეყვანე. Და ამ დროს მოვიდა კიდევ ერთი სპეცნაზელი, არ ვიცი რომელმაც მომკიდა ხელი აქ მხართან და უთხრა, რომ ამას დაანებეთ თავი და წამიყვანა თავისუფლების მოედნისკენ. აგრესია დაიწყო მას შემდეგ უკვე, რაც მათ აიღეს სრული კონტროლი და დაიკავეს მთლიანად რუსთაველის გამზირი. პირადად მე გამოვართვი ოპერატორს კამერა, იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული სიტუაცია იყო იქ და ვიფიქრე, რომ ნუ ხალი ვიყავი და მე მაინც ისე აგრესიულად არ მომექცეოდნენ. და დავიწყე გადაღება, მახსოვს, ერთი ბიჭი იყო, თეთრ პერანგიანი, რომელსაც ცემდა 10 პატრული და ხელზე თავზე იკიდებს შემდეგ ის ხელს. აი მომენტში მიწევდნენ იქით კამერას, რომ არ გადამეღო, როგორც ცემდა ერთ ადამიანს 20 სპეცრაზმელი. მე მოვწრიალდი აქეთ, დავინახე, რომ ძირსეგდო ტროტუართან მოხუცი კაცი, დასისხლიანებული და მას ურტყავდა არაერთი სპეცრაზმელი, ხა ზუსტი რაოდენობა არ მახსოვს და აი ამის გადაღებაზე უკვე ძალიან აგრესიულები გახდნენ და ჩანს კიდევაც კადრებში, იქ მე არ გამომირთავს კამერა, დამიფარეს კამერაზე ხელი. კამერა მომენტი, ჟურნალისტი ვარ, ხელი გაუში, გეხვეწები კამერა, არ გამიტეხო. არ გამიტეხო კამერა. არ გიტეხო. არ გამიტეხო კამერა, ჟურნალისტი ვარ. ჟურნალისტები ვარ. გაუში ხელი კამერას. ეს დაურეკე ტელეფონი ვისა? აცალე რა, ვიღე, ჟურნალისტი ვარ, რა გინდა? კავკასია, რა გინდა? გავიდა სუყელანი, გავიდა რა, გავიდა სუყელანი. უმე მუქრები პროზე, გავიდა უმე მუქრები. დაგი კამერას დაგი, გადია გასაგები არ გაიარა, გადია ჩვენ საქმეს გადია გასაგები რა სწორის გადაგებო მე რომ გადავიდე ყველაფერი ჩვენ თუ გინდა გაგიდიდეთ სახლში.
მაგრამ აი ამ მომენტიდან უკვე პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა გადაღება, ვინაიდან აქ რომ როგორღაც ვეხოცე რომ არ დამიმტრიოთ კამერა და გამოვართვი, აი გამოვფთავ ეხლავე არ დამიმტრიოთ და გამოვართვი ეს კამერა ხელიდან და რომ მოვწრიალდი უკვე დავინახე ძირს გაწოლილი ათეულობით ადამიანი. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წინ და აი იმის გადაღება როგორც კი დავაპირეთ უკვე შეუძლებელი იყო. ანუ მე დამრჩა ესეთი შთაბეჭდილება რომ მათ ძალიან კაფიოთ ქონდათ ჩამოყალიბებული რომ აი ეს კადრები მასობრივად არ უნდა გადაეღო ჟურნალისტებს. ერთი ორი კადრის გადაღება მაინც მოვასწარით და სხვა შორის გავიდა ჩვენთან ეს კადრები ალბათ ნახეთ ძირს დაყრილი ადამიანების ზუსტად ორი კადრი გვაქვს გადაღებული მეტი უბრალოდ ვეღარ შევძელით და უკვე წამოვიდა ძალიან დიდი აგრესია რომ ცემდა დაგიმტრო და გამორთე და ასე შემდეგ. მერე უკვე წამოსვლაც პრობლემა იყო. ეს იყო ყველაზე საინტერესო. ანუ შევინახეთ ეს კამერა და რაღაც მოვაფარეთ თვალს რაღაც გამაღიზიანებელი არ ყოფილიყო ვინაიდან დავინახეთ რომ ძალიან აგრესიულები იყვნენ და უკვე არავინ აღარ დადიოდა ფეხზე ვისაც სპეცრაზმელის ფორმა არ ეცვა დანარჩენი ყველა მიწაზე იყო დაყრილი და მოდის ერთი სპეცრაზმელი და სანამ საუბარს დაიწყებს ან კითხავს ვინ ხარ ეგრევე ჯოხი დაარტყა მთელი ძალით და უწყო ცემა და ვინ ხარ ბიჭო შენ ეუბნება ამ დროს და ჩვენ ყველა ვეუბნებთ რომ ჟურნალისტია გაანებე თავი სად მიყავს და დაავლეს ხელი და მიყავთ ეს ადამიანი ყველა დავეკიდე და ვეხოცებით რომ ჟურნალისტია გეხოცებით საბუთი აქვს ნახეთ საბუთი და აი აბსოლუტურად შეურაცხადები და შეუვალები იყვნენ და მადლობა რუსთავიორის ოპერატორებს და თანამშრომლებს რომლებიც იქ იყვნენ იმ მომენტში და მხოლოდ მას შემდეგ რაც მათ უთხრეს რომ ეს ოპერატორია და კავკასიის თანამშრომელი მხოლოდ მას შემდეგ გაუშვეს. იმ თავითვე როგორც კი სპეცნაზელი შეეხო ჟურნალისტს და საერთოდ მოსთხოვა რომ კამერა ან დაეხურა, არა თუ არ ლაპარაკობ წართმევაზე, ხო? ეს იყო კანონდარღვევა. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის ჟურნალისტის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელშეშლა. პრინციპულად ვამბობ იმას, რომ უკანასკნელ წუთამდე სანამ ბოლო სპეცრაზმელი არ დაეშლებოდა ჟურნალისტებს იქ ქონდათ ყოფნის უფლება და გადაღების უფლება და თვითონ ჩვენთანაც ჩვენ ქონდა უფლება გვენახა ის კადრები, რასაც ჟურნალისტები იღებენ. და კეთილი ინებონდა ყველა თითოეული ჟურნალისტის შემთხვევა ინდივიდუალურად უნდა გამოიძიონ და თითოეულის მიმართ შესაბამისი ბრალის წაყენება უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში. მე საქმეზე რომ მიდგეს ამ ადამიანებს ვერ ამოვიცნობ, იმიტომ რომ ყველას ეკეთა შავი ნიღაბი, ეცვა ჩავი ფორმები, მე მათზე არც წარწერა მინახავს, არც რაიმე მაიდენტიფიცირებელი ნიშანი. მათი ამოცნობა ჩემთვის არის აბსოლუტურად შეუძლებელი. არანაირი ნიშანი მათ არ ქონიათ განმასხვავებელი რაღაც დაგემახსოვრებინა, არც ნომერი, არაფერი. სპეცრაზმის წარმომადგენლებს არანვითარი მაიდენტიფიცირებელის ვთქვათ, რაღაც ნიშანი არ ქონდათ. ამოცნობას ნამდვილად ვერ შეძლებდნენ. არანაირი მაიდენტიფიცირებელი ნიშანი ამ სპეცნაზს არ გააჩნდა. ანუ ისევ და ისევ ვიძახი, სხვაობა მათ შორის იყო მხოლოდ ფორმებში.